Kartuli Osnab is Rigit Meshvidi Akcia, Rustavshi Dakhlobis, Atnakhovars, Gagzil, that Revan Lakcia, Akcia Imitas Gamurchev, that Rustav is Major, that Deputat of Iskandar, Dugedasa Helebuli, Otunsa Koalitsis Liderma, Shekrebul Hardam, Jerebs, Viet, Zizurik, Idevert, Holzarudgina, Shekrebul Mosah Leobas, Major, that Deputat of Iskandar, that's Mat, Zizur Matsmimarta. Ratsak, დღეს ბიძინა ივანიშვილი ილაპარაკა. დღეს რუსთავში მე მიხარო და ბიძინა ივანიშვილი ჩამოს. რუსთავ ქალაქში ის გაკეთდება. ეს არის ძალიან პარტიზია არჩევანი. და რა, ჩვენ ერთად უნდა გავიმარჯოთ. ამ კოალიციაში ზვია ძიძიგური აუცილებლად გამორჩეული პიროვნება. მას განსაკუთრებული ადგილი აქვს თუ გნებავთ ყველაზე გამოცდილი პოლიტიკოსია ჩვენში, ყველაზე სტაჟიანია და მე გაძლევთ პირადად სიტყვას რომ არ არსებობს ამ ხნის პოლიტიკოსი საქართველოში, რომელსაც ესე კაცურად ეცხოვროს. Მას რა თქმა უნდა დიდი წარმატებებისთვის არ მიუღწევია. Მას არ ქონია საუბედუროდ ვერ მოახერხა დაწყებული ზვიადიდან ვერ მოახერხა და ვერ მიიღო დიდი წარმატებები ციხეშიც იყო ეს კაცი. Ბევრი გაჭირებაც გადაიტანა, მაგრამ არასდროს კაცობაზე უარი არ უთქვია. Ჩვენს გუნდში არც ერთ პიროვნებას ერთმანეთში აქვს პრობლემები. Პატარ-პატარა დიდი პრობლემები ჩვენს კოალიციაში არ არსებობს, მაგრამ პატარ-პატარა პრობლემები არსებობს. არ არსებობს არც ერთი პარტია, არ არსებობს კოალიციის არც ერთი წევრი, საბჭოს არც ერთი წევრი, რომელსაც არ უყვარდეს ზვია ძიძიგური და რომელსაც ელემენტარული ოდნა მაინც პრეტენზია გაასწეს მისამი. აი ესეთი კაცია ზვია ძიძიგური. აი ესეთი კაცი გაყოლებათ რუსთაველებს. Მე გაძლევ პატიოსან სიტყვას. Შეიძლება რაღაც არ გამოუვიდეს, შეიძლება თათიზე არ მოხდეს, მაგრამ არაზროს კაცობას, არაზროს სამართალს არ უღალატებს. Ძალიან წესიერი კაცია, ძალიან ნერვული კაცია, ძალიან გამოცვლილი კაცია. დაუდეკით მას და არ უღალატოთ. აუცილებლად უნდა გაიმარჯოს ზიადმა. ყველაზე მეტად დღეს რუსთავში მე მიხარო და ბიძინა ივანიშვილის ჩამოსვლა. მიხარო და იმიტომ, რომ რაც აქ დღეს ბიძინა ივანიშვილმა ილაპარაკა, რუსთავ ქალაქში ის გაკეთდება. ერთხარ ესგას მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც რუსთავისა და მთელი საქართველოს მოსახლეობის 90% უმუშევარი შეურაცხყოფილი დამცირებული თამაშგარეთმდგომარეობაში დატოვა და მეორე მხარესგას ბიძინა ივანიშვილი, რომელიც 20 წელია ლეგენდა იყო ჩვენთვის, რომელიც მხოლოდ აკეთებდა, მხოლოდ აშენებდა, მხოლოდ გვეფერებოდა, ისე რომ სახეზე არც კი გვენახა.